მოგეცალებით შემართულობა აყურებლებო დღეს მოგეცალებით ჩატი ახოთ ბიჭებთან ერთად მოგეცალებით და დაგიმრუდით მეგობრებო რბოლები მოგეცალებით და წარმოგიდგენთ ირაკლის რას აუ ბატი 801 გაიჭიდა ჩემი ახლა ამითხო სახეს გაგაცლით აო ვებატავე დარედით ბიჭო დარედი ხო დარედი ვარ დარო დარედი არი ვიდე ბადა. დარედი სანდრი. დარედი. ნუ ხარ ტროლი კაცი დარედი. აიმე, ამ კაცხო რედი ვერ ვასწავლე რა, აიმე რა. ანუ ბიხარა. დათუნი გეტური არ არის ჩემი. მოდი დაგ ბიჭო. არჩემ. ის რა. ხარზე უნავია რო. აი რა. ნახე წყალავე. ეს რა არის ბიჭო? რითი უნდა ამეთია ბორბლები? ა? ეთ ბიჭო ნაოცი ადგა კამა დაჭდა ბიჭო ადგა მე დაჭდა ბიჭო ოდია ბიჭო ოდიო აა მითხო ბიჭო აა მითხი ბიჭო რა თქვა არა ბიჭო ხო შეგა ბიჭო ხა რა ჩიგო ჩადი გადი ბიჭო და დროს ვეგვირაბე მე შეხედე წყარს უკვე ვაპოპ აი ეს გაგა პოპი ცოტა სანდრო გადი ირაკლი სანდრი ვიტყვი და გეხმარებ. რა ბიჭო, ის შეიძლება ვარია. აუ რა ბუღაძე. სანდრო დაგირხევა, სანდრო, აი დაგირხევა, გეუბნები რა. გაო. ალბათ სანდრო, რა მომეწონა. მიდი რა უცებ რა. ფაქტი როგორ გამომიცარებ, მომეწონა რა. აუ აი, აი ახლა ხო დაგირხე. ჩავა. ყველა გადავარდა შეხედე აი მე აი მე და დახი რა სათო რა დაკეთე შტინუბეც აღარ შემიძლია კამერა ხავა იწრები რა აბაჰე აბა კარათი ყავს კარათი ყავს მეორე კარათი ყავს ეხლა აქ როგორ გადავდივარ აი მე ვა აი ჯოჟოლა აქ როგორ გადავდივარ ბიჭო უ არ გადა აი აქ ვაფშე არ წუტება მანქანა წუტება მიწდება სანდრო მიწდება ახლა კი ვაი ეს ვარკიშენ სანდრო ვაგნი აი მიიცით ბიჭო აი სა სა ბიდი არაშენი არ ჩაქურე რა სან კაროჩე აა კაცები ხარ ერთად აკადათი აკადამი გაიჭკა იჭკა ვერ ჩავოგდი ეს ნობია დამჭა გაი გაი ვიცი ბიჭო, აი ვერ გადავდივარ. აი გადავედი. ხო არ მეგადავედი. ხო არ მეკაიქი. ჩემ. აბა ხე, ვაი მე აქ რა ხდება? რა უსუსუნობა და დაბურობა ხდება. აი ნელა კთხო, ჩეკპოინტი აღგოთ როგორ. ანუ უნდა დაარაზგონო გიო, გაიგე? ხატრა ბიჭო, შენი რა, კაროჩე რა. და დაგერხევა, აი გეუნები. არა რა, არა. ვიტი აჩუ აჩუირო გადი ბიჭო გადი იქიჩე მათ ვაფშე არ მოგაჩერდეთ უყურე აი იქნა რომ წახვალ სადრო აი ესე უცებ მე მიუხვიო იქითკე უცებ მიუხვი ეგრე აუ იტი ბიჭო მოგეთხარი ახალ მეთქე ამ ეგრე ჩაუვარდი ჩემი რა კაროჩე რა დაწავე ერაკ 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 ჩავარდა, ჩავარდა, უეჭველი ვიღა ჩავარდა ეხლა. ოვედი გიო. რავი, როგორ გადავიდიო? აკა შენი. აუ ბიჭო, რატო ვარდები? აი, რატო ჩქარობდო? ხო შეიძლება, იქ 9 რა ფაქტიზაც ნერვებებო თაკო. ადი, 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 ადი. აი, აი, ისე გადავიდა უცე მეორე მეცდაზე. აუ, ჩემ. ხავ, აქ რა ხდება? აი ესე გადაყარეთ რა. ნახე რა. ახე რა სანდრო რა. არა და იზია ბიჭო აი გასულადო. აი წადე. მას დარიჩქარო? ესე ნელა. ოპა, გადავედი ბიჭო. გადავედი ბიჭო. გადავედი სანდრი. აია, ლატიო. არა. არა, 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 მოკიდო. აი, ნიტრო აიო. გადავდო ესა. ბიჭო, გადავედი ჩი. ვიდი. ნელა ეგარი ჩეკმოიდი წავიღე. ეხლა პროვარდებით.
აუ იმე ისინი ჩოყარა ხლა უკვე. აი ცი. აი ისინი ჩოყარა. ისინი ჩოყარა, ჩემს სახე უნდა დავაძრო. ვაი მე. ინა ჯაი. შენობა შენა, შენობა შენა. ერაკლე. თაიმ თაიმ ჩეკპოინტი, ბიჭო. ანუ კია ე. ბრავიეს. ხვა რა გავიო, მაგინა. ოი მე. ბიჭო რა გავაკეთე. ოპა, აუ. ჩიპოიდაცი საერთოდ. ბო. კაცე. ირაკლი, რალაძე ხوار. და? რალაძე. რალაძე? ოდი შანალო. იმედი უცებ, გავიდა, გავიდა ეს ზია, გავიდა. აი ესე გაჭრა, გაჭრა. არა, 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 ბიშველი. დაიგოგატო. როგორ გიშველი, აბა სანდრო? ვაი ბოძი რო შემეძოს მე ხო იცი გიშველები გიშველი დიდი ძე დიო სანდი არ გიშველი და აუ ეს რაღა ჩაქ ე ეტელი აშული ხوار ათი ე გაიცი აუ ჩაქთხარო ვაი რატომ უნდა ჩავარდე ადამიანი აი არ მის აი ახლა აი ვაი იი აი ეჩი შენია ესე ზია ბიჭო ყველაფერი ყველაფერი გამოგიო მაშინ ტუ აი მე რებს მღერიან ესე იო გასაკეთე ვიო რებს მღერიან მეგობრებო პროსა დაალივერეთ ორეთ უნდა გადავდი მოდი მომართ რა სახლი მოკო მოიცადე აუ ხარ მოტო მეგონა აუ მოიცი დაკ ახლა როგორ იყო ესე იზი. აბა მაი ჩეთით, ჩეთით. არა, ატი ატი. კაროჩი რა, ნენა, მე შლება ახლა ბიჭო რა. ალე ახლა, ჰა. იო. ატი შეგუბოშო, დანუ ბიხა სანდრო. ახთა ესე ბიჭო. აი ცოტა გადამოვა. ახთა, გადახთა. იო, დავაცადე და მე. მე გადავა. აუ ეს ჩემი მეგობრები იდეალურია, იდეალო. ფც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 ფ
Tu sicudelo po. Po. Atu aparat saketeb kha da gamatsedi galbovtime. Oi. Pirlat chirporaduilat gamovidi da ra. Au ekhla gausodi zustat ra. U ar miqatobebi. Bicho! ეს რაგაი ჩიტა ჩემი кай მიდი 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 ცოტა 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 და ეგარი გადასული ჩადი გადო გადო იხარც მაუ ეგარი ჩემი кай ესე ვინათქვა ბიჭო იკუშავ ბელიკარიცის ჩემი მიდი მიდი ჩემო გიჟო დანადირა მოდი ერთად ვინადირა აბაღლა ბაღლა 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 უხვიე ბიჭო უხვიე რაშო ბიჭო რაშო მიდი წავიდე წავიდე აიგრიფა დარი ადირი ხوار ადირი წავარ და ეციცა ეს უფუცე მიდი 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 აიესი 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 ვილიკას ფლობელი ვარ მე და ჩემი დეია აი ჩაძ შეხოქავ და ეგრე ასო ფიმიქს ხო დაბა ეხლა რა ხო აუ ის რა ჩემი რას გავს ეხლა დაალჩი წაით მიდივართ აუ იასენი აი ესე უნდა აუბიციო ია უშერი რაფათ როგორ დააი აჰა იზი აი გაფალა ესე რა პრობლემა ვერ მიხვდი იმოს მეგობრებო როგორ ნახტე აი ესე ვა პი პამ პამ პარამ პომ აუ ისინი სადარია ბიჭო ვინმე ხო შეიძლება რა მოიყვანო ოვახტი რა უშერი ეს იტალიანი აჰა ეგ არის მეგობრებო აჰა იზი იზი ფიზი გადმოსულები ვართ ეგრევე. ა ესენი ვერ გადმოვალე ველიკა. ველიკას თემაში ნახე. ან გაუჭirdებათ. ე! აქ როგორ უნდა დავიდე ბიჭო? ე! ვერ გადმოედი ვერა ირაკლი ვერ. ბაზარი ბაზარი მიეტუ. ფრაშანი გო თავაგდე. ოკეი, ოკეი, ოკეი. ვერ მოვტივ მოსვარ ჯანდაბას მაინც მივდივართ. რა უშავ რა? მალე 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 ეგარი ვიდეო. ეხლა დაჩი სად არის?
ჩეკპოინტებს სავარაუდოდ ზევით არის. რა გინდა სანდრო? რა გინდა? აი რა თავსაც არ მომიგე. აი მოვტრიალდები ეხლა, სახეს გაგაცლი. ნახე, სანდრო როგორ გიმწება. ჩაკ, იმედი რა. აი ცა BMX-ი უკავ და 20 ვარ. BMX. ნახე რა მაგარი ვარე. მე ხო თქვი აქეთ არის. ეგრევე გოლს გავიტა, გოლი უნდა უტენო ეგრევე. აბა რა, იას. ოპა. უცად გადავაუვედი, იზით მაო. იმენა იზდი რა, სასტავი რა. იმენა ვალაიქებთ ამ ვიდეოს ჩემი. რა ხარ შევდივარ ხო ბაზარზე? დაალაიქებო. გორ დაალაიქეთ უცნობ ვიდეო. მე ვლაიქები ეგ რა უცებ გამოვა ეგრევე შემდეგ გირბოლა. ამაზე მაგარი რბოლა გამოვა. მაგრამ ახლა ეგ გავიგოთ. როგორმე გავიგე აქ, როგორმე გავიგე. ირეკლე გინდა ერთ რეგას აი რაღაც შემოთავაზო. არ მინდა სანდრო შეგაის რა რა ვერაფერს შემოთავაზე. რატომ? ა მოიცა აი ესენი ზევით იმაშურებია. აი ქაია მოიცა. არა არა. რობი უმიშველე. აი ეგრე ეგრე აი აი რაცი სადაა შემდეგ შემდეგი ის სირთულეები და მალახი ბიჭო. ვინ ვაი ვაი ესეთი სირთულეც არ მიიღება. ეს რაიო? ეს რა? ეს რა თუ ჩავარდა? ეს რა არის ჩემი? რა არის სანდო? რატო ვარდები? მიდი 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 მიდი. რა დებილობა, ჩემს მოსო. What? ანუ ნახეცა ჩავარდი და აა კუთხეში თუნა გადახვიდე და ეგეთ აა რაც გასაგებია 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 მეგორო გასაგებია ჩავარდ კიდე ამიუმ ნელა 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 არა ბიჭო ის ძართულია ნელა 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 შენგელი და პარტები მოდიტორები ცოტა მალე გაგიბრაზდები ა თუ მომღერებ ისე სისულე რაღაც გულს გეებს. რა ვიცი რა. ჰა? შენ არ შენ არ ვასწავლე, ვაიმე ჩემი გაი. აუ ხმალი გამძრო. რაგია. რა. იზი მეგობრებო, რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის. აუ რა. და ვარ მინდა დამანა. ცეტური რბოლა არის რა. ხო არა? ولي قور გაგიტანო მენა გეცეტავით გეცეტავით იო აუ ესენი სადარია შე ე პონჩი დავიჩი ოცაძი აქ როგორ უნდა გავა ოკეი ლეტს გო ა ესე ბაზარნიე თუ სასწაულს ეგონჩავე დავიდა ფორმულატივა ელო ირაკლი. კარგად იყავით. აკ, ჩვენ ვერ გადავალთ, მაგრამ ჯანდაბას. ოკეი, ლეტს გო. ეს რა არის, ბიჭო? აა, გადავედი, ბიჭო. მიდი, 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 ნიტრო, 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 ეგარი. აი, როჩი პოინტი? მე ვითაო, ახლა რა ის არის ეგრე უკვინებს? ეს რა არის? და მოუხვიობო? ოღონდ ხუიე ბაზარიანა. მერე ისე ისე. ო, ეგეთ კი არის სავარაუდოდ. ჩეკპოინტი, ბიჭო. აუ, ვერ გადავობ ეს რა. აუ, кай რა გამიშ. არა! გამის ჩავარდი იქ, ბიჭო. რა გამოძრო, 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 ეგარი, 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 ფინიშია, ფინიშია, მალე. ინა! აუ, შენი და ამის დამპროექტებელი რა. აი, მე არ გადავარდი. ეხლა შემდეგი ჩეკპოინტი სადა გვაქვს, მეგობრებო? თქვენ ხედავთ ხა ფერად ეკრანებზე? ყოველარია. გონი, ისე უკვე მომდაბრუნდეთ ჩვენ. ვარაუდოთ, ხო? აი, მე ჩავარდი ვიდეო. სავარაუდოდ ეგეთი თემა არის, უკვე მომბრუნდებით. მაგრამ ჩვენ რა გავწერეთ? აი ეგ უნდა გრეხა უკრე. ია, პარა. ჩაო. სადგიო? დავაჩო. გაძრო, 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 გაძრო ეგრევე. აკეთე. შედი, შედი, შედი. ხედავ იარ. ეხა საითე.
აი დატო ვარ ანუ დაატო აუ იქ შეგემ და გადავიდე ოკეი დათო ვარ შეგმოი დამინახე აუ პრი გასასწრელები როგორ ამევასება ე აქ ბურნო გადავიდე მოტოთი ა აი კითხვა მიჩდება მე ეს ამელო და განახე მე და ვიცი რატო მოვიდე ბაი სკოპაი გუშა აბა რა ვიცია რა კარგად რობით კარგად ბობით უბრალოდ კარგად რობით ეგე კარგად დაგიდროპავე ხმა ირა კარგად მომიყვანე მოდი წაგიყვანო შვინარ მოდი მოდი შენგელიან მარდები კაუბიებო დაჭი ოი ცადე შენ აბასთან ხარ აბასთა დაჭი და აკეთე მოიციე ბიჭო ოხო და დაჭი კიდაბლარ გასწორდი აჰა იდი აბა დაჭი ოდი ბიჭო მოაყენი მანქანა აჰა აჰა იგარი წავი წადი დაწავიდი აბა საწავიდე აგი აგი წინ აგი ჩიქფოინტია იმ მეორე მხარეს კეთო ჩამბული არ ახარ და უსაწავიდი ბიჭო. დადი კაცო ჩემი ჩემთან ვარ. აუ რა წავიდა ნახე რა. არ არის ბიჭო შენ ჩეკპოინტი რა ჩამბული არ ახარ. არის. აუ არ კაცო შეგიჩვენებს ესე. სადმე მათრევს და ხე. ოღონდ აი ეს გადაგაგდება. აი გიორგისთან გიორგისთან წადი. ჩამოვიდე ეხლა. აბა გიორგი გიო. ის დაჭირე ნუ. აჰა ვაჭე. ეხარა. ეხარა. აუ ეს მე გადავეებ. სადრო მე. იო, აუ დიდი შენ ნეტვორკი ყანე. სადრო. ბოტი ბოტი. დიღავ, დიღავე ვა. ბოტი ჩაობა. ბოტი თაგი მაგი ორი თუმია დახმარება. დახმარება ფუარკინე. სანკი ჯოს ფაქშავი. სადრო მომბულიო ბიჭო, სადრო მომბულია ჩენტანა. აი. ა? არის სანდრო. ბიჭო ბიჭო. სადა ხარ სანდრო? დავშია ექსემო. დავიჯდეს. და დავიჯდა სანდრო. აუ რანო პია ე. აუ გალა გაგა თავისუფლებს ახლა ჯატო. რა საკეთი? რა ხარჩეთო მომბული ბიჭო? მაგრამ რა არის? გარ ჩემთან გასაი ხა ბიჭო აგე. მომწადი. ვაი რა სიძა. გასა ე ე გარი აგი. ა მოიჩა მოიჩა ეხა ეხა ჩაგი ეხა ეხა მოდი მოდი სას ცენტრო რა თუ არ ჩანდი ბიჭო მოიჩა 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 რა თან არ ჩანდი ბიჭო ვა არ ვიცი რატო მე რე რა გაბაგაა ახლა ჩამგული ხავდოთ მამო ახე დავამკრებს მოიჩადე ბიჭო რა ჩერდი რო ჩაგიბა ეგ არის აუ ვა მოიჩა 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 აჰ აჰ ადი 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 დიდი იგარი ადი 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 იგარი წინ გადამიყვანე ბიჭო ჩამბული არა ხარ ყოველას ფიცა ვარ როგორ არა აბა აბა დაბლა ჩამოდი რა დაბლა ჩამოდიება და დაბლა აი უფა ჩიკპოინტი რო აბა იქ მიდი ჩიკპოინტი რო ხედავე აო აი აი წინ მიდი გზაზე გზაზე აკა ო აბა დამსვი ეს დააჭირება არა წინ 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 ო იგარი აჯი კი აჰა გო აჰა გო სტარტ აშრი აშრება დავაწექი მომხსენი ბიჭო დავაწექი აუ რანო ვია ე წექი სანდრო ხაზაიქა შეიძლება რო წააგო ნახე რა დაროგინენი ეს სანდრო დავედი მე შევედი რა ოკეანის ღრმუში ეგარი აბა ჰე კარათი ხარ ნახე შევიდა რანო GG მეგობრებო. GG. აბა კარაცი, აი. ანდრო იმენა. შენ უფრო ჩარჩა იმენა. შემოგეწევი თვალე. ნახოთ, ნახოთ, ნახოთ აბა ახლა. ოპა, აბარა, აბარა, ძმა, ახე, შეხედენ, აპლოდისმენტები. მოკლედ მეგობრებო, დაგემშვიდობები, თუ მოგეწონებათ, დალაიქე და კომენტარე, შეხვდებით მომავალ ვიდეოში. დრო. ბაი ბაი.